Kalkıyor.
ვერი ხარ ეს. არა მე არა. Della gatrashter. ჩვენი პატივისცემული ოპერატორი გივი ნახუცრიშვილი. გოგოებთან ავიდანი. შეგიღებ. ისე თარის ამბეჭდავი კადრები. გივი საწადე ბიჭო დავეკარგე. Fine. ბიჭო შენი განუხრელი. სოზნელაგია. საავარია მარხი და ეს. მარხი. სადია? და მონაცი ხარ რა ინფორმაცია ეთერში გავარები. ამერიკაში და კანადაში. Biçebiye dago karga u. Oyetsana yojo şamoypare zuvon. Anchikos. Marina არა ჩანს და. წინ დააყენე რამე ფოტოგრაფია. ერთ-ერთი ჩაიჩუჩის. გადავუღე სურათი გოგოშან. Biçebi გამოჩია გოგოო შესაძლოა ჩაიჯექი. გოგო ცოტა ჩაიჯექი თორე biçebi არ ჩანს უნდა. მანე ცოტა ჩაიჯექი თორე არ ჩანს biçebi. მე? ო. მოიწეს biçebo. აი, სადაც. მე წავიდე. Give me mass please drop. აი, გამარჯობა. Hello, honestly. ბელაძე ხარ ავტომატი. რევოლუციის ბელაძეც გადაუღე. რევოლუციის ბელაძე გასაპასუხი კითხვას რას ვაკეთებ მე? აი კედი. სომაჩას მე ფიჩი კი არ აღავს. რიგაცო გატიერ რიგი რა.
ხალებიც კი შეიარაღებული ყავდა. ორი სიტყვა პრეზიდენტის სამსახურის ტრანსპორტი. ვერ არის. რატო? რა უნდა იყოს? და ახლა ავტომატურად მოხდეს. ჩამოგიდეთ. არა, ხონეყავთ, მინდა. ივი. არა, ასალე კლასიკურ კადრებზე გას. მოდი. მე არ მეშინია, ვიცი რომ არ მესვის. გიმს ხო, რო ამომიტანოს და ამას შეუძლია კეთება. დაბლა კიდე. დაუნდა რაზაკაკადები. ხალხია მომგარე ბიჭო რუსთავში. აქედან და იქიდან უამრავ. მეც კი? ხო, და ამათ აწვევიან რა. პოზიციონერებს და არის დედის ტყნა თურმე. ამათ მოჩ. მაზაზე ძერს და. მე რა. ეს თო მებრადელია. აი, წარგელა ძინა ოპოზიციის არა. და ტრიმოგა ადი ჩარა ადი. ადი ჩარა. ოპოზიცია ბიჭო, მართლა მანდელა ეს ალისაკა.
ბიჭო, გეღობათ, მე გამოდით ახლა, პატრონები ბევრია. პატრონები დავჭერ ცოტა, გამოდით დაშო. კადრთან გამოდით, კადრთან. დაგე, მაგაზე დაგე. ხასეთი მოვიწაბლო. ჯერჯერობით გვიმართლებს, რა? მქონია რა? გადარჩება? რა? შევ აღშევდა რა? ეგ რა ვქნა, დიდი კიბერზე დავგები, ჩვენ დავლა. და შეიძლება არა, ჩვენ უდიშების მივიდეს. გასაბარზები რო არ ვიდეო. ეგ არის ბძორო. საბჭოები გვეუბ. მე მგონი მოვესწრებ შვიდობას რა. თავისუფლებას მოვიპოვეთ. სიმართლე გაიმარჯვებს. გაუმარჯოს სიმართლეს. გაუმარჯოს სიმართლეს. ჩემ საქართველოს გაუმარჯოს. ყოველთვის მეგობრა გაიმარჯვებდეს. მართალს დაგმოგვიდი. ჩვენ ყოველთვის ვიმარჯვებთ, ქართველები ყოველთვის გამიმარჯვებთ.
თბილისის საძმო საქართველოს არ დათმო. თბილისის საძმო საქართველოს არ დათმო სოციალური თავით. თბილისის საძმო საქართველოს სიგრძეზე შეხვია.ავს არ მოიგრავს ქართველი არა ის შეიძლება ზონაში გამარჯვებული ყოფილიყო გავსახურდი ახსენებ. გაუმარჯოს საქართველოს ქართველებს გაუმარჯოს. ჩვენ პირველ პრეზიდენტს გაუმარჯოს. საქართველოს პრეზიდენტს გაუმარჯოს. გამარჯვებული საქართველოს გომინოსოს თავისუფლებას საქართველოს ამონში გავიმარჯვეთ ეგ დაზმუნებული ვარ. გასახურდი ახსენებ. გამარჯვოს პრეზიდენტს ახალ თავისუფალ საქართველოს. გაუმარჯოს პირველ პრეზიდენტს საქართველოში. ვიანი გაუმარჯოს. ვიანი გაუმარჯოს. შვიათი ჩვენთან არის ჩვენ შვიათის თანავართ. ახლა ღმერთი ჩვენთან არის. ზვიადის და თბილისის საძმოს გაუმარჯოს. გამარჯვოს. აი ეს ხარაი. ეგ გადაღებულია რაც. მერე გამოკიტოვანი შედა. პუშკა და ტანკი გადაიღე რა. აკია დავწევ. ეხლა მე ადმინისტრაციული დედაგობა რა. პუშკა და ტანკი ჩან დაიხრო შემიძლია. ჩადა. ისო იყოს მო. აი შეთაკაჭე. ის გაფუჭებულია, გაფუჭებული. ის გამოკირებულია. პორჩა. ისა ხუში გამაგაიკეთოს ბიჭო. დადო. აშვისო. არა კაცო. ერთი ორი გაისროლ. ა? გაისროლ. არა გაუსო. გაისროლ. ენახო. დოფიქსიო. იქ ნაბეშლია. და მეცნეს. აქეთ ის მეცნეს. მერატი. იქით არ გაფრთხილდა. დიდად მივის აი მოხდაბლაბდია ეს კი ერგობი საიდან მოხდა იქიდან ისროლა რა კაშტიკის აქეთ კაც აქეთ დაავდება მე შემოვიდი არა მაგრა გადავჭით მაგილი ბიჭო გოთა შენობა ხომ თავდება? სვიაზი? ხო, მეორე შენობა ხო იცი? გვერდზევე პირველივე ფანჯარაში. დაიგუზა თავი მოარეთ თავი. შეხედე. თედა? თითო ესროლა, თითო. ისე არ ესროლო, თუ არ გამოყოთა. თითო არ ესროლო, ბიჭო, დააცადე გამო. მეც მან არ ესროლო, სიგიდა ფრთხილად. მოარიდე, თავი მოარიდე. არ ისროლო ის, არ ისროლო. შენობა რომ თავდება, იქვე პირველივე ფანჯარა გასწორებულია. ის არის ჯობა. რა შევდო? ხო ხედავ, აი საიდან მარტო არ გამოდის? ბიჭო, მუხა არ გესროლო იქიდან და ტყუილა იმას ხედე. ნუ ისროლა. ესროლა და მოერიდე მუხარის რო. ერთი დაათქი და კონდიციონერში დააგდა. ა? Все, давай. Лифты клауш, лого сартузон, да? Давай. Ciao. Juana zasłonił. Człowiek dzba. დაჯო Ile Juana zasłonił. გადი.
ორი მოგიჩილი არასრულო, ორი. ორი, გავიდა. გავიდა, ეცა. გაუჭედა. ბიჭებო! ვაკანაკანის არისრალო! მოდის არისრალო! დავაი გამო. ვისი მოდის? არისრალო თოხა დააყრია ნეგები ხლა. ხარჯს დაახარეს. არისრალო! ჩვენია, ჩვენი. ბიჭებო! ვისი მოდის ბიჭებო? დავაი. ეს ხო, გადი. ბიჭ აკბა. გადაიღე, როგორ ის? აი ისეც უკან დავყარე. იქიდან არა ჩანს? არ არის იქიდან. გამანახავს სადახარში. იქნება გამორჩენცადია რა. ეხოფად. აგე შენობას ეს ოთახშია ჩვენთან. წამოვიდეთ, კაცო.
Argia. მეც მიდა სახში უნდა. Sniper var mısın? Bicho, agide na pani dinda diya. ვედა შენ ყველას მიმაზე. Voice შეშინება. ურები არა ეს. აი ის ანუ ვიდა უფასია. რას უნდა გაისწორდეს? სადაც სნაიპერია სამწუხაროდ. რაც ამ შეშინება. Surati. I'm getting a book of this one. Super,
აგან მალეონი თითქოს Ашо, вам наш ход, видите, вам наш ход. Видите, вам наш ход, Ашо. Адам вам тирамиди мунули. Kale me gusta mira. Sí. Bunda da arsa. O arsa. Arsa bana. Şura artık Abi sen kale kaçırdı bu abi. Oldu geldi. Sobe. Ha, gasolina. Şeyler gibi. Kaçırdı şimdi. Şöyle kale kaçırdı. Kaçırdı. Kaç komşu? Kim daha da seni soruyor, maniz ve diğerimiz konde, tamam kalsın. Zoe şu kaldı. Selam tavla boyasın. O seni koç amsun ne diyor? Ayım tavla boyasın, sizin tavla boyasın. Şu an kodar şey. Ne konuşuyorsun? Şunu da mı konuşuyorsun? Hayır, que olan esiyor şey. Başın bizim Ofisten guardiş. Ne var cevabı kullandı? Suda doğru geçti, çamalı bir soru, soru kadar kullandı. Karagül mü tanıyor? Biz gülüyoruz. Tandaniye daha bu gülüyoruz hiç öyle. Gel. Ne oldu? Adam вам тирамиди мунули. Kale me gusta mira. Sí. Bunda da arsa. O arsa. Arsa bana. Şura artık Abi sen kale kaçırdı bu abi. Oldu geldi. Sobe. ha, gasolina. Şeyler gibi. Kaçırdı şimdi. Şöyle kale kaçırdı. Kaçırdı. Kaç komşu?
კიდე ეს ხელისუფლება მაგის ვერდი არის კონდეთ რომ ხალხური ზოეში ხალხი მთავრობა ექნება. ესენი ხო წამსულებია აი მთავრობა და ცუდი მთავრობა არ არის. ჩვენ ხო დავშეკეთ. მე ხო ვიცნობ შენ იყავი ეს კიდევ ანეს იგი შეიძლება. მაშინ ბიჭები ოფისს დაგვარდიში. მე ჯერონი ხურდი. სუდარ მოგეკეცი ჩამოდიდი ზოლაკონა მეგობრებთან. გადაგმასთან ის გულიზე. რამდენია დაღუპული სიჩვე? მოიც რამდენია დახოცე? უდანაშაულო ხალხი დახოცე. დასაცავი გაგვიხდა ეს. ადამიანები ხო ყავს? კინაღამ მოგვი, კინაღამ ჩვენს მოგვი. არო თუ არ მიჭერს? რომ მე გავუშვი ხალხი და ხელი არ მიხვი. ჩამოვედით იმისთვის რომ იყო ინფორმაცია ძებლებსაც ცუდა. გინდოდა იმ ხალხს არ მიხვი არ მიჭერს? ახლა მოყვას ყველაფერი. ახლა მაგას უთხარი მე. გინდოდა მეთაურების ნახვა, კოლაბორატივიდან ძებლების გამოხსნაზე აქ არავით არის სხვა მე ისედაც უშვებდი იმას. საშუალება არ მქონდა გამიგე ხალხი. იმისი საშუალება ერთად რო გამეშვა. აი ეგ ერთად რო გამეშვა. ჩვენ არ ვიცით რა. უშვებდი ჩვენ სამშობლო ვიცით უბრალოდ თქვენ როგორ საომრადრო ჩამოსულიყავი მე ხა აქედან შემოვიდოდი და ამდენი ხალხი შემოვიდოდი. ჩვენ არ დავაჭირე ჩვენ თორე მოდიოდა ორი ვერ როგორ ვერ დავაჭირე ერთსოდი ჩამოვიდოდი და არა სახალხოებში უნდა და დაждომა და ვერ დავაჭირე ყველგან ახალ ვერ ფრენ ჩამოვფრენდი მე ვიცი ემოსულიყავი კაცო ფურდულად მომოდიოდი შეგეკითხები ეს აი თუ ეგრე არის როგორ ყველა მანქანა გავაჩერეთ რა სიტყვას ვეკითხებოდი ყველა მანქანას გეყოდნენ ალბათ ქუთაისელი ბიჭები სად არის მე გეტყვი რასის ასეულია და ჩეშები არის წამოსულია ჩეშები და ჩეშების გასა მე მაგას გაკეთებული აგერ ტელევიზია ამაში მოგასმენინე ჩატარული იყოს იმ თქვენი ბიჭებს შეჩენ დღეს ხსენება აგერ ვიდეო კამერაში ყველა ვიცი გავაჩერე მანქანა შემიძლია სად მიხალხი თქვენი ჩემი ხალხი არ ვიცი მაგრამ მე ვიცი გავაჩერე პირველი შეკითხვა სად არია მეორე შეკითხვა იყო რომ ქუთაისის ბატალიონი სად არის ქუთაისის ბატალიონი სად არის და მილიციიდან ვინ არის დაგუყული ყველაზე იყო შეკითხვა ამისთვის საუბრობთ ჩამოსული ვალცელებ ბიჭო მილიცია ბანდიტურად თავს დაესწრო და დასხერო ერთ კითხვია ხო არ მოგვიწია მილიცისთვის ჩვენ შენ გაგიყვან პოზიციაზე და გაშვიდეთ ჩვენებს თუ შეეძლო იქიდან დაფრთხვა არ ვიცი ვინ ხო ხედავდა ცხონებული უკანასკნელ წუთს რო ყდებოდა ლიჟანაზე ხო თქვა დამცხესო იმიდან მილიციიდან თვითონ აქ ვიჯერმას მილიციიდან აბარა მე მაგის არ ვიკადრე ჩემი ხალხიც იყო ერთი კაცი დაჭრილი მაგის არ ვიკადრე მაგის მოსაკლანი იყო თქვენი კომენდანტი თქვენ პაკებში ესოლა თქვენ ბიჭებს ისროლეთ და ისროლეთ მაგის არ ვიკადრე მე ცხენობაში სიგარეტი გამიკეთა დღეს სალონა გაჭირებოდა რა წინასწარ უცოდნოდა რომ ბენზინს გადამოხსენე აი ჩამოვიდა ბიჭო კაცურად მოსულიყავი მოგცემდი შეგარი კაცო არა კაცურად რა გავაკეთე მოვედი ორი კაცი ეგ ერთი სასიკვდილო და დაჭრილი ერთი იმაში კაცური მოსვლა იარაღი გამიჯო კაცური მოსვლა ვიარაღოთ რომელი შეფარდა იარაღი გამოგებული რამდენი კაცი თან იმენი ავტომატია ეგეთი ვიარაღოთ რომელი თქვენი ის ვიცი რა გინდოდა რა ხალხი უნდა შემოსულიყო იარაღოთ იარაღს გადმოიტანდნენ ერთად არ დაიჯერე რომელი კეთებული თუ მეკითხები პასუხი უსამდე რა არ გამოყვა მარიცოდნე გამიჯერე ხელი მე ყველა გაზეთიდან ამარა მაინც ხარ დამიჯერე რეგიონები გუშინდელი რაც მოხდა როგორც კი ინფორმაცია მოვედი შევედი კიტონოთა და მეთქი რასაც იყავთ აქ მეთქი რეზოს უჭირსნეთ არ წახვიდეო მილიცია მიდის მეთქი მე უნდა წავიდე რეზოს კიტონმა სვანაირად მითხრა რა მე არ გამიშვიაო არ გავუშვია ჩემი წამოვედი ო არ გამიშვია თვითონ რაგოს პასუხიო მე თვითონ ჩემს აცილებს შირხოლა ამაროს მე და დავალებდი ვა მიდა აბარაშვილ და მიდა ვარი დამოდი კუდადელაზე ესო ო კაჩავსა და გვერდზე ზეგერ შეგვიძლია ხო კაჩავსა კაჩავი დოქტორი ჩი თორეგიო თორეგ სასრალო უჩი რიშა თქვენ გიჯერეთ ომი გამარჯვებული იქნება და ესო გამარჯვებული არც ერთი არა ვარ ჩვენ არ
ასეთი ხალხი ჩემი და ტელევიზიის ზალი ტელევიზია იყო ნეიტრალური შეძლო ოფიციოზად შენ გადაგმოგვი ამ ხოგიცა გამიშვიო ნებართი კარგას ჰა ომის გამძლე ეგრე არ არის კაცო სტატიაში გამოუშვი თქვენ რომ მე ჩუმადო სიგუას ფარაზე ვიყავი. ჩუმა? ხო. ის ხოწებია რაც. ხო, იწერია წავიკი. სისხლი დაიღვარა თქვენი გადადგომის მერე და ტელევიზია რო ჩაგდივიდი მაგდებს ხელში იმის მერე ეს რო თქვენი მერე. არა, სიმართლეს რო 1000 ბესო რო ყოფილიყო იქ, მილიონი ბესო სისხლი მაინც დაებრუნებოდა და კი, შენ რა გასულიყავ? ეზო, შენ ამაში ნარდი ხარ, ტელევიზია არ უნდა მიგეცა მაგრამ მე რამეს შენ აი ხარ, ჩუმა. ამაჯო, როგორ? მუ შეერა თამე. ზემაში რა, იცი ნუ. გაჩე აშეგაგნია დაური. Kimurine? İnadı uçurdu canını. Kimurine kal. Keke uzatmadı o işe. Yes. Kimurine kal. Özgürlü bu. Keke uzatmadı o işe. Razı onda kadar böyle dostlar. Nasıl? Kadar razıla bana gar moxta ise. Rahat koy yetti bir milyon razı bulur. Kom oymanızı geçavardı. Xoda gitsin. Ay albindara tanış geldi. პროცესი რომელიც გაიწელებოდა ყველა. ახალ სახში. ახალ სახში. ახალ სახში. სიგვაზრდო ახალ სახში. ეს ვერგანი შემო ხაის ხალხი რამდენი შეიძლება გაგიშვა თუ მოახერხეთ გაიჩინე რა დოქტორ სენაში გადავარდა ეს ოქროთები ჩავარდა ვიზუნდა ეს ზღვის გამიზრდა გა ვინა გამარჯვება ა? ჭი ასე უჯავაბ ჩოდო ისუ ეგმი სო უგავაზე ესო მე ვარ ხალი მე რა შევი შენ 79% ხალ თუ 87% ვინ ზაირჩი ეს კაცი აღური მე მაინც ვერ შევ ნახო ამ როთი ანუ მომა დასასრული არ უჩვენე მომა ისიც უნდა თუ გვინდა ჩვენ შვიდობა უნდა დავასრულო თუ არ გვინდა და აიღოს თავზე იმიტომ ჩამოვიდე როცა შემოვედი ზუგდიდში მაშინ რა პირველ შემოსვლა მაშინ ვეძახე შემოვედი იმიტომ რომ გაკეთებულიყო საქმე რკინიგზა აღდგენილიყო და ის აი მაშინ შემოვედი აი ახლა ის თუ შემოვედი მე გეუბნები მე რომ ომი მდომოდა რა კარგად ეცელა ომი ცოტა სხვანაირად გამიგვიძა არა სხვანაირად ომიც რომ ყოფილიყო მდომოდა მოლაპარაკებაზე არ გავიდოდი ეს გარე და ასეთი მოლაპარაკება ომი რო გემიგო ერთად რო გემიგონე ორივე ერთად გამიგვიძა არა აი რატო იქნებოდა ახლა ბესეგი მიქარიომა და ახლა აქ ჩამოვიდა და სხვა მაგრამ აი მურე ხალხო ამუშგა
Պետք է մաշին մտքի դամովար, շեմովի սույնվելը դամելա։ Խաղի շեմովի թերավի, ոմիդա, զուլը, օբելիզը, որոտեվը, Զուլը, ադգինը, ես մաշին ամեն ձոլը, արավիթարի ձոլը, արավիթարի ձոլը, ես խաղը թավեսը չեմացյոն դա սրոլարով, թետան չեմացյոն դա սրոլարով, բավշույի բուլի, կիպտոն ձոլը, Հազար, դավայ չկարազան, գադին զուլը, սենակ շիրա դավր է գոյ, սենակ շիրա դավր է գոյ, Իզա, գեզու, դևլեգի վարապ անդր, ատլար ումովի պանա, Արբին դարամագին դեդա, շոհ, նամդավրում, գադավდა, մարչը, իզդես նամ, იქ მაშინ ისინიც მოიყვანა, ვინც მოვიდნენ. Արբին դավեսը, წავიდნენ თავის. ავშორი აზეთმარავა, სულები, აქ ვესო არა, იმიშიტი რომ მარტო წამოსულები, ვა, დადოჯება, რეპეტიცია. ხუთი კაცი წამოეყარა და 10 წამოვიდნენ, რა ვიცი. ჯენერალი დასული არ ვარ, როჯება. ხუთი. ნამგო. კაინა ვაკალო, შინგო. ჩვენი დანგები შესულან ბილეში. ეთე უსაკვირობა შეδιაფარებს. აი, ნელი ყავს ხო? არ ვიცი, ხალები. ჩემ დარეკის ტელეფონზე რეკავდნენ. დიახ, შემოგარდი, მომსუნო, ხელი აფხაზეთი, ზედაღამე, მიტინგები არ. ესე გარკვეულ. ბედურება, მეგობრებო ისა, არ შემოდი, ლოგიკურად. მე გავარ და სამხედრო ძალა ისე ყავს. რომელმაც არის რა მოყვება ტრის გასვლა. მე რომ მითხრა, თბილისში რა რეზო რომ მითხრა, რეზო შეძლებია, შე რეზო თუ აი ეს მეგობრები ვარ ჯერ კიდე. ძალიან დროიდან და ძალიან და როგორც კეთილს რეზო დაჭერილია. ეგრევე მეთქი უნდა ჩავიდე მაშინ. აჩვენებ რეზო. მე როგორ მოგწევს? აი რეზო ძვერის ჩამოვიდა და ეს კაცი იქ იყო, ჩემთან შემკვდა და მე რო უთხარი რომ ეს მივდივარ მაშინ მეც წამოვალო და მე ვნახავ შურბაიას მე ვეთქვი. მეთქი წამოდი მეთქი და 20 კაცი დავისვი, ჩემი ვერტფრენში ჩავჯექით და გადმოფრინდით აკეთე. დღეს ყველა მანქანა ბილით რო ჩამოფრინდა და მე დავიძინე, ვინც გააჩერე. ყველა შეკითხვა ესეთი იყო, ქუთაისელი დაპატიმრებულებისადმი. ჩვენთან იყო ესეთი ისა, რომ ეს ქუთაისელები ყველა გაუყოლია. მე რა მე ყველაფერს ასწორებ, მოგეთე მეგობრობას. კანა იმიტომ თავრობამ შეფეს ყველა თავრობა. და თავრობა და კაი არ არის. მე თვითონ მოხიტა ბაჯო ხოები. მე დამოვედი რეზოზე და 20 კაცით გადმოჭექი და ყველას იმ შეკითხვას ვასწრებდი. რეზო ხო არ გინახეთ, რეზო ხო. და ქუთაისი სად არის, ქუთაისი სად არის და ველოდებოდი შურგაიასთან იმას. გავიგვიძებდი, მეგონა გავიგვიძებდი და მე შურგაიას შევხვდებოდი, არლოთი შევხვდები მეთქი და მე თუ პირდაპირ არეზოს გამო. სასეარო გუშინ სასეარო ჩატარდეს ის. ზეონაში ჩატარდეს ის. 75 დეპუტატი გაიარეს. ვაღიარე ჩეჩენეთი. დაგესტანში დაიწყო. არაჩაი უკვე ეგეთერებული. ოხო, მოდივარ, ხოჭა, მე ნიკაში კავკასია მოდივარ. ხოჭა, მე რომ ოსეთში, აი ოტყვია წამალო დახარჯული. აი ხარჯული. შენ ამის დახევა ამდენ რაღაცას ვიყო. ხო, აი მე და ყველა მე ჩემი მე და სამეგრელოს მეგროვული მე და არა ხო შენ არა და ჩემი მეგობარი ეს ჩემი მეგობარი შენ არა ხო ჩემი მეგობარი მე რომ დავინახე იქ ის ხალხი ის გელაგიური ის მეორე მესამე ვინც იგზავნა რა მე აუფლება არ ხონდა რომ მივიყოფილე ნიკოში გამოტრიალე და ჩამოვედი იმიტომ რომ დავინახე რომ ის ხალხი ჩემ გვერდზე ჩემი ძმების არცერა მეგობრობა შემეწა არა რომ იღუპება სულსაც მესა სულაკეთებს უნდა დავი რის არ უნდა
დღესაც მე რომ მითხეთ რეზოს ესაში რა ჩამოვიდე. არ რეზოსთან ერთად დამეჭერე მე. ანუ არ რეზოს რაღაცა დავხარ. აი მე ეგეთი არის ცეპოლო. არა, ყველა ეს კომენტარი ხო მე-13 ხო წამოვედი არა. ჩემი დამხმარე ჩემი საქმე მეტი არა თქვენ მე არ ვიცი. შენ რა გითხარი კომენტარად რო დაგიშვა. და მოგეყენებენ და ამას გიზავენო, მაგრამ მე ვთქვი პრობლემა. მე ზო, ეს კომენტარი ომი დამთავრდა 6 წუთში, დილით დამთავრდა და მე 2 საათში მეწავდი. წავედი სახში. არც ახლა არ მიშოვია არაფერი. ვერ გავიგე კაცო, ერთი გამაგებია. ვისთან დამთავრდა ომი? ეს გამაგებია და წავედი სახში. ომი იყო აბა რა. ვისთან? შენ თავდა. ისი რამდენი კაცი? არის იცი? რამდენი? ვის ებრძოლია მოდი? რამდენი სოდა? შენ გადადრეებ შენ რა კაცი? ხობის პროფესორი ვარ. ეგ ერთად მოდი. ვინ დაიმორჩილეთ? ვინ აიყვანეთ? ხობის პრეფექტი, ჩემო ძმაო, გია, შენ იცი? ხობის პრეფექტი, კუტარი რო ამოთხარი. კუტარი რო დახვრიტეს, აი მხედრო იმისთან. არ გამიკვირდა. არ გაგიგია, არ გამიკვირდება. არ გაგიგია. ხეს ვისთან სამხურე. კუტარი, ვისთან სამხურე. მე ვარ ისევ და ისევ რა ბატალიონის მეთაური როგორც ხავი თეთრი არის. აი ვის ბატალიონი მე შეხვდებოდი. ვის? გვერდს გარდა დღეს არის ოფიციალური. ალო, დილჩილიაცე. არ გეგონოთ რომ გასაგებია. არა, ექსპერტი თქვენს უკვე და მაგი მაქსიტყვით მოვიდეთ ჩვენ. ის არ დაგაკარგა. მაქსიტყვით მოვიდეთ რა ეგრე გითხრით გამოვიოთ იცი. მე ველაბარაკი, მე პირადად ველაბარაკი ბატონ ვალტერის და მითხრა რომ უხარიო ჯემალისო რომ ერთი თითიც რომ არ იქნასო დაგარებული. ასოს საგეთის კაცი ვინც დაგაკარგებს თითს. ეს იცი ჯემალი თავიდან ასკა ჯემალი ამის შესაძლოა. ეხლა ორთავზე მაგ ასეთ შეგეთ. აი რაც მოხდა საქართველოში. აი რაც მოხდა საქართველოში. აი კუჩი. თქვენ როგორ ახასეთ? პირადად მე ამას პირადად მე მეკითხები. ორთავზე გეკითხებით მე მე ამას ვაფასებ ასეთ. მე პირადად როგორც პიროვნება ეროვნულ მოძრაობაში რაც შემოდი ეს ვთვლი რომ ეს იყო ყველაფერი ავანტიურა. ესე იგი ბატონობას ესე იგი დავახალოთ. ჩვენ აფკიდეს ის ტვირთი შეგნებულად რომელიც ვერ ვზიდა და შემდეგ გააკეთეს ის რაც ჩადებული იყო. საქართველოში არა მარტო კანონიერად არჩეული ხელისუფლება დაემხო ეროვნული მოძრაობის იდეა. ამაში ბრალი ვის მიუძღვის მე ისტორიკოსი არა ვარ, მაგრამ მიუძღვის ყველას ვინც პატარა რამე დააშალა. ჩემიდან დაწყებული დამთავრებული პრეზიდენტამდე, დამთავრებული სილვანამდე, კიდევანამდე და მე ასე. თუ რამე დამიშავებია და შეცდომა ჩამიდენია, ერთადერთი ჩემი გამოსვლა იქნება ის, რომ როგორმე ჩემი თავი გამოადგეს ომის შეწყვეტას. აი მისიით ვარ ჩამოსული, მინდა ბატონო ვალტერთან შეხვედრა იყო ჩვენ. არასოდეს ცუდი ურთიერთობა პირიქით ვალტერი იყო ის კაცი, რომელიც მე შიგნითაც რეაქციული განწყობილ ხალხს ამშვიდებდა. მე მასთან პირადად კონტაქტისთვის ჩამოვედი. მე აუცილებლად უნდა შევხვდე ვალტერს, უნდა შევხვდე ლევს. მე რომ შემშინებოდა, მე რომ რაღაცის წინაშე და ვიღაც წინაშე დამაშავებული თავს მე არ ჩამოვიდი. საჩხერიდან მე არ გამოსულა რინგი და რაღაცას ჩავიდი. არავით არის თანამშრომლობა. უხეშად რომ თქვა. ჩამოვიყვანა ერთმა მისიამ. წერტილი უნდა დაისვა შეიარაღებული კონფრონტაციის. თუ ეს არ მოხდება, დაიბრება უამრავი სისხლი და ის ძალა, რომელიც შემოსულია დღეს საქართველოში რუსეთის ეგიდით, ის გავხსენოს ფიზიკურად. მე მინდა გადავარჩინო ის მეომრები, რომელსაც ავტომატურად. რადგან ერთი მხრიდან მეორე მხრიდანაც მეომრები ავტომატით აკეთებენ ვიღაცის პოლიტიკას. კერძო პირების პოლიტიკას. ჩემი მისია მეტი არ არის. ეს იყო თავიდან, ეს იყო ბოლომდე და მისიით ვარ ჩამოსული. აგერ თუ გიო უნდა დაიწყოს. ეს ის ნაკვანს. აი რაც თქვა ჩამოსული. აი მოვლენები, რაც მოვლენები მოხდა საქართველოში. როგორ ახასიათებთ?
ეს იყო ხუნტა. ჯარისკაცი მე მაინტერესებს აი თქვენ მაგალითად ხელმძღვანელობასთან ვზანდებით აკონტროლოთ ხოლმე მთელი თქვენი შენაერთის მთელი აი ჯგუფის მოქმედებას, გამართლებას, დისციპლინება არის ასეთი მექანიზმი შენაერთის უშუალოდ ხელმძღვანელობა კი ვაკონტროლებ, მაგრამ არის კიდევ ბევრი შემთხვევები, ესეთი ძალები არ არის შეიარაღებული ყველა თავისთვის მაგრამ სამი არა თავის დანიშნულების თავის დანების მიხედვით და მანამდე სანამ ეს ერთიანი არის მაგრამ შეიძლება ყველა პრობლემა. ეხლა ასეთი აზრი იყო თითქოს სოფელში ხო აი ჩეჩნები არიან თუმცა ჩამოსულები რა მიწოდით ამიტომ. მე არ შორი ხო ყველანაირი არის ყველა შესაძლებელი ჩეჩნები და რაც იტყოდით აი ამ ხალხთან შეიძლება ურთიერთობა ისეთი კაცური ადამიანები ქართველები ვართ ყველა ორივე მხარეზე სისხლძვრა ალბათ არ გვინდა რაღაცამდე როგორ შეიძლება გამოვიდეთ აი ამ მომენტიდან ჩვენი საქართველოა და რვანდელო საქართველოში პოლიტიკა ისაა რომ ოსთან შეიძლება ყველა თან შეიძლება დაგაკეთდეს საქართველოს შეიძლება ამაშტარებს ვერ შეიძლება ამ ზებიოდა ეს დავდო მარადონის ზონას პრობლემა შეგვიძლია შეგვიძლია ხოლმე აღიარა და ახლა პრობლემები რეგულარულად არის მაგრამ ის შეგადოთ შეიძლება Adrogea, თქვენ ახლა ვარცხები აი დაკავებული ვიტამდებით არა როგორ გექცევიან ახლა ადმური ბიჭები ხელმძღვანელები როგორ არის დაბატებებული ვიწყი არა გამოვიდი დაბატებებული მე გამოვიდი ჯერჯერობით კორექტულობა არის როგორც თქვენ ჯერჯერობით ოდე დავხეშინებული არავის უკადრებობა მადლობა რა
ძევლებთან საუბრის დროს გართულება თუ რამე იქნება მე მაქვს ხალხთან კიდევ დამრჩა რაღაც წარსულში ურთიერთობები და რაღაც პირობებზე იქნებოდა აუცილებლად საუბარი და ჩემი შუა მეგობრების პოზიციიდან ჩამოვედი და დღესაც ამ ვარიანტში ამ პოზიციაზე ხარ? რა თქმა უნდა მე დღესაც ამ პოზიციაზე ვარ და ამ პოზიციაზე დავრჩები ყოველთვის მიუხედავად იმისა როგორ გამიგებს და როგორ შეაფასებს ამას ხალხი. ბატონო ბესიკა თქმა არ უნდა რა ხალხი არის საოცრად აღელვებული ახლა ქართველები ვართ თქვენს და მეც და მე ჟურნალისტი კაცი ვარ და ჩავიტანო ობიექტური ინფორმაცია იქითაც აქითაც ორივე მხრიდან მე არ გამორიცხავ ამას და ესე გაიქცე როგორ გეხარე რა უნდა უშუალოდ როგორ და გავუკეთოთ აი ნამდვილად არის რაღაც ისეთი რეციდივები რომ არ შეგვიფერება აკადემიური მოყოლები არიან დაჭრილები არიან რა არის ეს რა ხდება გავარკვევი მე ასე ვთვლი რომ პოლიტიკოსები მეომრების ხელით დიდ საქმეს აკეთებენ აქ ლიდერი არავინ არ დაგვიწყდა თქვენ და იყო ძალიან უდანაშაული ბრძოლები როგორც ერთი პრეზიდენტი სამეურნეო და ეს სიზღვრა კიდევ გრძელდება ალბათ ქართული ხალხი უნდა აქტიურად ჩაებას ომის შეწყვეტის თაობის პროცესში მაგრამ აუცილებლად იმ მხარეს რომელიც ეს დევნილი არის უზენაეს საფრთხის დეპუტატები მათ თავისუფლად უნდა მიეცეს სახალხო არა მარტო ცხოვრებისა და პირობების არავითარი მასზე დევნილობები მე სიცოცხლე თქვა ვალდერისთვის არის ამოდენიმე დეპუტატი დაგავებული ფინანსური რაღაცებით მე ამასაც ვთვლი რომ არ შეიძლება ეს გელანტია აფსნაძეზე სანამ სამხირი პირდაპირ არ არსებობს არა რა თქმა უნდა გამოშვებული უნდა და ესეც სათქმელად მქონდა მე აქ ვალდერთან აქეთ მძევალი იყო იქით ეს ხალხი დაბადებული და იქით ჩემი თქვათ რაღაცა თუნდაც შემეტანა ამ ლაბორატორიაში ეს იყო ყველაფერი რა თქმა უნდა ხალხი ამას ვერ გაიგებს ბოლომდე და ისტორია განჯის უაზდამართაც მე მართ არ ვარ ჩემი ერის წინაშე რომ ქართველისთვის ტყვია არ მისვენ და ყოველთვის ვიდექი სიმართლის ხვიდი იმას რომ ქართველისთვის არ ესვა ალბათ უნდა ვეცადოთ რომ რომელად რაღაცნაირად იქნება მაინც მოხდეს შედევები ჩამოვიდეს აუცილებლად შედობიან არ ჩამოვიდეს და კონფრონტაცია კიდევ გადიზარდა შეიარაღებული დაპირისპირებაში ეგ არ ტუნებს დიდი მსხვერპლი იქნება და კიდევ არც დროებით არც მუდმივ არც ერთნაირი მთავრობა არ ღირს თქვენი გვარი დასახელდა. აი ბატონო გიორგი, როგორ აღმოჩნდით ამას? რასთან დაკავშირებით? გუშინ მივიღეთ ინფორმაციას აღმოჩნდა, რომ ქუთაისის ბატალიონი იყო დაბებული და დახვრეტილი ხალხი. და კიდევ იყვნენ ჩამოსული ჩეჩნები. და მაგალითად პაგოდი. აკაუზაური იყო. და თქვენ რა შინაარსი დამზადებით პირველ რიგში? მე მოხალისეა გვარდიაში. მოხალისე. რამდენი გვარდიაში ვიყავ? როგორ გითხრათ? აი ჯერ გვარდია ფაქტიურად არ არის ისეთ დონეზე რომ დარგებული იყოს ოფიციალური და ისე, მაგრამ მოხალისეები ვართ ბიჭები. დღეს რომლებიც ამოვეცეთ დღევანდელი ახლა ბატონო გიგექრა თქვენ რო ჩამოვწადეთ აქ ნახეთ ჩეჩენი არ მინახეთ ჩეჩენი ახლა ეს იყო სრული ინფორმაცია და იქ დამოსვლის მოხდეს ასეთი ინფორმაცია რა ჩეჩენი იგი ინფორმაცია ოფიციალურად არ ყოფილა გამოცხადებული მაგრამ თითქმის მთელ მოსახლეობაში იყო ლაბორატორია ასეთი ბატონის კავშირი იყო ბატონო გიარც აღარაშული ამბობს რომ ესე იგი არ მენახავს მე კითხვა და არ მენახავს ჩეჩენი და თქვენი ეთაყობა ესე ახლა ახლა რა პიტოკი და როგორ გექცევენ ახლა თქვენ რა ძალიან კარგად გექცევიან ბიჭები მე მაგალითად არც მოველოდი ეს ამბობს ნორმალურად ყველაფერი სხვანაირად მოგონა ყველაფერი დამთავრდებოდა
აი ახლა ვაშოთ რომ აი მან რა მიზანი იყო თქვენ ჩამოთვლას რა მიზანი ჰქონდა რომ მოდიოდეთ იქიდან. აი იარაღით წამოღებული რა შეიძლება. ამიტომ რა არის რაღაც გექცემის შეშებიგებსა ეს ქუთაისის ბატალიონი რომ ომი დაიწყო ბოდიში, ქუთაისის ბატალიონი აყვანილია და დახვრეტილია ქუთაისის ბატალიონის უფროსის გვარი აღარ მახსოვს შეიძლება გამოსცეს. იყო ისინის მანქანა და თვითონ არ იყო მანქანა. ეს აღმოჩნდა სწორი თუ არა? მანქანა იყო სისხლიანი, კი, მართალი აღმოჩნდა, მაგრამ მოკლული იქნა? არა, სისხლის საერთოდ არ ჩანს. დაჭერილიც არ ყოფილა. არც დაჭერილია და არც ჩანს. არ ჩანს, არც რუჯეჭი არ ჩანს. ქუთაისიდან ეხლა შეუგროვები 80 კაცი და მოყავს. აბა საერთოდ მომიდეთ ინფორმაცია. ეხლა მოვიდა ჩვენი მზერავი მოვიდა. ეხლა ამენდრესის ხო ნახე ეხლა შენ ჩაწერეთ კითხეთ შეეკითხეთ ნახა თუ არა მაგან ქუთაისის ბატალიონის ბიჭები და შეეკითხა თუ არა როგორ მოექცევდა რა შესთავაზეს მაგნებს პირველად. ერთი წუთი. ეგ განაგე. იყავი იქ აქ იყავი. Tudo merece, tudo, даже не. Вот это мара, я табасни, очень решили документ тигр. Да. კი, ამჟამად ერთად ვარ ქუთაისის ბატალიონის ბიჭებთან. და რას ამბობენ ისე? იმას ამბობენ, რომ ძალიან კაი ხალხია, ძალიან კარგად გვექცევიან, არავით არის შეურაცხყოფა, ისეთი არავით არის წვემა. ესე ის რა თქვენ იქიდან სწორი იყო ეს ყველაფერი, რა? ძალიან დიდ დონეზე იყო ეს. ერთ გული, საქართველოს ერთ გული. რომელიც საქართველოს ერთ გული ვარ ისე და არ ვესვი საქართველოს. არ ესვი? აბარაბი? ორი სამი დღეა მოლაპარაკებას ვაკეთებ. ფილისტე. თანგის მოლაპარაკე. მე გეტყვის არის რაზე ჩავ. სამი დღეს უკან ეს მოიგია რაღაცა რა მე დამიგახეს და სულგიჩი მე მაშინ გვარი. მე რა გუშინდა შენ განაგახსოვს რომ მედალეზე თავი როგორ ვიყავით ერთ. რა ის მედალეზე როგორ ვიყავით რომ მეგობრები ეგრევე სკოლიდან დაიწყო. და მეთქეს რეზოლვარი და ტელევიზორისო ეგრევე მივიდი დედავთან და ყველასთან დაიწყო. მე ხალხს ეჭერდა თუჩის მეციკონა გამწირდა. შეგარდათ 20 კაცი საუბრად არ ჩამოვიდა. დია, მომეცნეთ თქო. 20 კაცი ჩამოვედი რისთვის ისი? ბატალიონი ჩამოვედი იმიტომ რომ რეზოს უჭირს და მეც უნდა გამეჭირდეს. ჩამოვედი და დამეჭდა. შესასვლელი დამეხვდა და იცი რასაც არ ვეღებ. პირდაპირ გეტყვი. რასაც არ ვეღებ. ხალხის პატრიოტიზმი, ადამიანები და ყველაფერი არ ვეღებ. დამეხვდა და ორი ხელით ავწია და გამოვედი კიდევაც სიბორი სამასწინიდან. არა, შევარდნელი დათმული. თავიდან ბოლოს. არა. შევარდნელი შეიძლება მისცეს პროგრამა, მაგრამ სცენარი როგორი ჩვენი შეგუგინოდი ჩვენი და სანამ აქ საქართველოში არ გაიმარჯვებდა პუჩი. Хватало у нас даже прогноз погоды московский телевидение не передало. На следующий день сразу начали там Грузия, Армения, вот так. Ахла, шеншегитуя, уже сайдаламаду, чуни сай информации имида. Хо, сайдаламаду взял. საქართველოს არგია უკართველობის პუნქტებსა და ხოცავდა საქართველოს და დაჩება უკართველობის საქართველოს მასალათი ჩვენ უკეთდება ისა ჩვენ ვიჯერებთ რომ ერთი ვიღაცა კაცი გადაგვაჩეს ადამიანს მესიობას დავაკისრებთ ჩვენ და ვიტყვით რომ ეს არის მესიერი გამწარებული Gracias.
იმისი სახით და იმის სახით შეიძლება გადამოვიდეთ, მაგრამ სტატამები იქნება. ქრისტიან დასაჯაჩი. მე დასაჯა ილიამ ხო გააკეთა ასეთი განცხადება. ქართველმა ქართველი არ მოგვას. და ვინც მოგვას წინში შევიდა. არა თელ ხალხი ლაპარაკობს არამედ ქართველმა. ის ქრისტეში იმაში ისე იყო, რომ არა კაცკლა. ამან ხაზი გაუსვა და გადააკეთა ითოს და ქრისტეს ეს მოზღურება აზრო რა არის. მაგიო დიდი შემთხვევა ეკლესია და როცა რაღაცა დაძაბება. ეკლესია რა ის პერიოდში რომ ანახეს თვითონ და პატიმრებისა დაუწვია გვარდიელი დახე ირო როგორ ფიქრობთ მაგის სიმართლე შეერება არა დაუშვანდა ხომ ყოფილა არა მაგ ასეთ დავიწყე რომ იყო ალმა გაკეთებული შენობაზე მიგრანტული დოლარი გამოიწერეთ და თვითონ წარეკიდა შენობაზე მაგრამ ვერ დავიჯერო ის ხალხი გამოიყენეს დაჭრეს ვერ წაწეს ამას ვიცილვის თვითონ არის ამ გამოცდები მე ვერაბარაკ ერთ-ერთ მინას ვინც იყო იმაში როგორ ყოფილა მაგას კარი ქონდა გადაკეტილი ეს მილიციაში მოხდა კარი ქონდა გადაკეტილი რკინის კარები ესენი რომ აღაში მოექცნენ და გაუძახეს გამოდით გარეთ რატო დაიჭრა მას სამ მილიციონერი მილიცია მიიდა იმედ გამოსაყვანად ხომ მორიგეობდა მილიციონერი იქიდან ესტროლეს და ის იმათმა კარები ვერ გააღეს იქან ოდე ის იმ ფაქტი დაიხოც და იქ ამბობდნენ რომ რაღაც აქტიურობა დაუშეგნი ის დამწვარი არის მსროლელი ვინც მილიცია მომკლა და რატო მაგი ფანჯარასა ხომ მოსული უნდა იყო აი იქ უკვე ალყაში იყო მაგინი რომ დაუწყრო სვლა მაგი უსპად მოკვდა და მე რო წაეკიდა ამას ისა ექსპერტიზა თუ ახლა რა ექსპერტიზა ვაღარაკი ექსპერტიზა ეს იყო საჭირო იცი თუ ის ჯეკვი პარეზიკოდა მე ამას ექსპერტიზა წარდი აიცის დაამტკიცეს მაგ ექსპერტიზა თუ დაინტერესება მაგა ასა ახლა ჩვენ ტელევიზიაზე ექსპერტიზა ხო არ უნდა მაგას უნდა რომ რამებსაც მომართოს ხალხი სამეგრელოს წინაშე ხოდა რა იყო კიდევ ერთი იქ ციხეში თუ ნახეთ ციხე ჩამდროულია სამდროულია იმ ხარეს სადაც პატიმრები იყო მაგათმა ხომ ჩაკეტეს ციხეში ცეცხლი მოეკიდა ოდა შიგნით ზის პატიმრები ძლივს კამაზი მანქანა უშოვიეთ იქნებ ძლივს შეუმდროვია მე ისინი დაკეტილში ყოფილა იმის გამოიყვანეს ექსპლიკაცი იქიდან და კიდევ ორი რო არის გამწვარი სულ სამია მგონი გამწვარი კიდევ ორი სხვა ინაში ყოფილა შიგნით მე ციხეში არ შევსულო არასოდეს და კამერები ყოფილა სხვადასხვა. 6 უკვე გამოუყვანია თუ არა, ის 6-ის დაიწებოდა იქან. და ვინც იქიჯდა და გამოყვანილი ხალხი, ველაპარაკე, ის დაჭერილი იყო ვითომ და კომენდანტის საათის დარღვევაში. აქ უჩვენე იმასაც რომ მეც რომ ნახე, პირდაპირ ტელევიზორი პანჯერაში გადავარ. არა, ჩვენ აუცილებლად და ახლა დაიწყო ლაპარაკი ახლა შემოვიდა. ნათაძე და ურიგედა ყოფილად შემოვიდა. ეს არის გაუცილებელი რომ აქ შემოვიდა ის ხალხი რომელიც გამის სურათს ჩაიტანს თბილისში და მთელი საქართველოს გაიგებს. რომ რა ხდება, ზოგადად როგორია
მაგ არავითარი საომარი სიტუაცია არ არის და ეს შექმნილი ხელოვნურა. ყველას უგდიდები რა, ვარდებულია თავისი ოჯახი თუ საჭირო იყოს ავტომატურად დაიცვალა. მე მხოლოდ ეს ნახია. აქ მე ნამდვილად რა ნახე, რომ იმას შევარდნისი. არ შევარდნათის სიკვდილით იყოს ავტომატურად გამოსულია და იადის სიყვარულით იყოს ავტომატურად. ეს ხომ იცავს თავის ოჯახს, ყოველასწორი. პირველ რიგში მე ეს დავიტანე. ამიტომ არავითარი შეერაგებული პრობლემების შემოსვლა აქ არ არის საჭირო. თუ აქ ისევ რკინის აიღება პასუხი აქვს იმ ზუგდიდელმა მეთაურმა, ვინც აქ პასუხისმგებელი დარჩება. იმიტომ რომ ერთი რამე უნდა ვიცოდეთ. თბილისში ზუგდიდში რკინის საყრე თბილის როგორას კი არ მოშინდება. ის ჩვენისთან არის, ჩვენისთან არის. პატარა დიდხანს არ მოშინდება, თავრობას არ მოშინდება, მოშინდება პატარა ხანს. ამიტომ ასეთი რამე ამ მეთოდებით ბრძოლა თუნდაც უკანონო ხელისუფლება იყოს და როგორი ხელისუფლება წარმოიდგოს რკინის საყრის მეთოდით ბრძოლა არის დანაშაული. ამას აკეთებს შენ ქვეყანაში. მოაკეთებდეს სხვა სახელმწიფოსთან კი მოდის ომში ყველაფერი მოხდა. შენ ქვეყანაში არ შეიძლება. საკუთარ ტრიალზე მოაფეთქებ. შენი ხალხის წინაშე ხარ დანაშაული. ედენზე ერთ ვიტყვი. მე ზუსტად მაშინ მთხოვეს ეროვნულ დამოურჩევის კომიტეტი ხო გამაცხადა და შეიქმნა ზუგდიდში. საქართველოს ეროვნულ დამოურჩევის კომიტეტი. მაშინ იმად გადაცემებს უშვებდნენ. ტელევიზია ანზაში ყავდა მორიგეები ავტომატით იცავდნენ მაგას. იოსელიანი რო ჩამოვიდა იმაში და მოლაპარაკებაზე წავიდა საქმე. და იყო ასეთი ულტიმატუმი. უნდა გაუშვათ საქართველოს ტელევიზია გამართული იყო. არა იმიტომ რომ გამოირჩევა. რელიგა იყო სადღაც გამართული. ვიღაცას აწყობდა ეს და გამართული იყო. აქ არ ვიღებდით იმის გადაცემას თბილისში. და დადგა საკითხი. თუ ტელევიზია ჩაერთებოდა ეს სამხედრო შენაერთები არ შემოვიდებდა ზუგდიდში. კი ბატონო, იმ დღესვე ჩავწერდით ანზა და თავი გადაცემა. მეორე დღე ვიღაცები შეშინებული, რომ სამხედრო შენაერთები არ შემოვიდოდა ზუგდიდს, იმ საღამოს დაიწყო. ხო? იმ საღამოს ჩვენ რახან მოითხოვე მაგას იმის ჩართვა და ჩავრთით იქანე და მოვაძუნეთ ყურადღება, მოხსენით იქიდან დაცვა. თუ არა, მარტო ეს მეიცი ზაღვი ვინ მუშაობს, არ მეიცი მუშაობს, პროკურატორი მუშაობს. იოსნებასთან ერთად პოლიტიკურ ავანტურას პოლიტიკურ ავანტურაში მე ვურევ აი ტელევიზიის საფეთქებას თვითონ რომ ვიღაცამ აფეთქებს კონდიციონალებს და თვითონ დამწყება. თბილისში კიდე ეს ინფორმაცია არის ძალობასთან როგორ ეს თქოს განგება აფეთქებს. განგებს თბილისში აფეთქებს თუ აფეთქება კიდე რომ თბილისის მოველუხულო საკუთარ ქალაქში როგორ შეიძლება გასვლა. მეორე იმას გეუბნები ავანტურაზე აი ეს რკინიგზა. ეს მაგალითად ჩავთვალე მომხრე არის სვეტსახურდიასი 30%. საქართველოში არის ზუგდიდის 70%. საქართველოში მომხრე არის სიტუაცია და სიტუაცია 30-25%-თან ჩავთვალე. მაგრამ აი 40%-მა და ეს სამი პატარა ბავშვი რო დადიოდა, სამი პატარა ბავშვი. არ დააშავეს რომ აი პოლიტიკური სამსების ავანტურის პოლიტიკის პური ვერ მიიღო საქართველოში. აი ამას სხვა არის ისეთი აი ყველა იარაღი, ყველა ვისაც იარაღი მოუწევს, უმეტესობა მე ვიკვირდი სხვა იგი ზუგდიდის გვარდიას სწავლობდა, აი გვარდიას როგორც მოხდა. იმათ მას სხვა იმით უყურებენ, ისინი განაიმით უყურებენ, რომ დასახურდია პატრიოტის საფრთხე მაგიდან დახოც. იმიტომ რომ იმათ ეუბნებიან, აი რკინიგზა გადაგუკეთებ და შენ შვილებს არ მოსდის პური. არ მოსდის იმათვე შვილებს, ეს ამას აკეთებდა დავაწევს. აი პოლიტიკიდან რომ გამოვიდეს იარაღი, აი საპოტაჟი ეს უდანაშაულო ხალხის დაჩაგვრა. ეს არის დაჩაგვრა უდანაშაულო. რატო უნდა ჩაუყენოთ პურიში? აი სამაგდრო ბავშვს. მაგრამ ეს თავმოჩილებლობა არის, ხო? თარბობა. მე მაგალითად თბილისში ვინც ახვაზეს, მაგ მთავრობა არ მიმაჩნია. ისინი მაიჭამენ. არა, ვეგები, იმათ ყოს თვითრინავი ჩემოუწა. არა, საქმე იმაშია. როგორი მთავრობა დაუნდა იყოს. როგორი შეცდომა და დანაშაულიც იყო, ხო, ზოგადად სამფუძველი დამხობა. მე იგივე შეცდომა და დანაშაულად ვთვლი, აი ახლა თქვა დროებით მთავრობა, მოსულ დროებით მთავრობას ვინმე
ესეთი არ უნდა გავიგებო. ჩვენ ხო ამთხოვთ ამ ხალხს ძალიან დავაყენოთ, ხო? მოდი ახლა ჩვენ გვეყოს მეტი ვაშკაცობა. სისუსტე მომათი რომ ვერ გაძლეს 4 თვე და სასწრაფოში მოსახდენი მოხდა, არ უნდა მომხდარიყო. შეცდომები უწევს ყველა პასუხი უნდა არის, ყველა. მე ცოტა ნაკლები მომიწევს ალბათ პასუხისგება, ჩემზე მეტი პასუხს არის პასუხისგებლობა ის ცოტა მეტი. მაგრამ დღეს რაღაც მოხდა. ცუდი უბედურება მოხდა, ხო? ხო არ უნდა გავაჩერო საქართველოში ცხოვრება, რა ხო არ უნდა დავიკრიფოთ გულკერდზე ხელი, რაღაც ზუიადი არ არის აღარ იქნება საქართველოს, ხო? ან რაღაც სიგუა თუ სიგუა არ იქნება საქართველოს არ იქნება, მაგას ხო ვერ იტყვი. ჩავატარო სასწრაფო არჩევნები, არჩევნებმა მე უნდა დანიშნოს საგამოძიებელო კომისია, რომელიც გამოიწვიებს ყველა ამას, რაც მოხდა და აგებინებს ყველას პასუხს. დასაჭერი დაიჭიროს, დასაფრატე დაფრინდეს. ეს არჩევნები უნდა ჩაატაროს. ნუ არ დაუთმოთ შევშერდეთ? აი დღეს ვინც არის იმავე უნდა ჩაატაროს. ისევ შავიშვილი შეიმუშავებს იმ პროექტს, რომელმაც გამოსახულია ეს შეიმუშავა. სხვა კი არ შეიმუშავა. დადო, იგივე ჭირაკაძე ჩართვა იგივე ალექსიძე იქნება. იგივე ხალხი თორე საქართველოში განაიხადა თანამდებობა. რა შეიძლება თითქოს ჩვენ ახლა ამ თავრობაში მოვიდა სიდან ჩამოყვა სხვა ქვეყნიდან მოსული ხალხი. ამ თავრობაში ნაწილი ის ხალხი არის, რომელიც ზოგადად თავრობაში იყო. ისევ ეს ექსპერტები მოიყვანა. ისევ ის ხალხი გაიქნება, რა თქმა უნდა. თუ შეადგენს ამ პროექტს ისევ ის დასი შეადგენს და ისევ ის შეადგენს. არა, თუ პარლამენტი არ ამუშავდა, სულ ყველაფერი ეს განანება ხო იქნება. არა, მაგითო ვეძახით, ეხლა ხო არ დავიკრიფოთ გულკერდზე, რა ვიცი. ამის დაკრება არ შეიძლება, შევაჩეროთ ყველაფერი ცხოვრება. რატო მოხდა ეს მთავარი მოვლენა? და ეხლა იმ შეცდომას ვიმეორებთ ჩვენ, ეხლა უკვე ჩვენ ვიმეორებთ. ჩვენ ზღვაზე რო ვიყავით, რა ოდნავ შანსი სხვა არ მოხდა, ის შავნაბადაზე. სხვა შანსი ჩვენთვის არ მოუწევს. რა შანსი ყოლია, იცი? ერთადერთი, რომ კაცობისთვის მიგვინებებინა თავი. და დაგვეწერა წერილი, რომ ფიცავ პრეზიდენტს, რომ მე მას შევსწირო რომ უღალატე და მეც აღარ უღალატე. ემართო ამის შანსი გაძლევს. აი ოპოზიციის და შემოსწრაფე იყო ოპოზიცია ყველას უნდა ყავდეს. მაგის შანსს არ გაძლევდნენ. განაგეუნებოდნენ ამიტანაც, რომ დადე იარაღი წადის სახში და ისევ ოპოზიცია იყავი. იყავი ისევ ოპოზიცია. ნუ რაც არ მეყვარს, ეხლა ძალით ხო ვერავინ შემოყვარეს. ეხლა ზუგდიდში თუ არ ვიყავ თენგიზი გო, უმაშვერად ვერაფერს შეაყარე. მინა 100 ტანკი და 1000 ტანკი შემოვიდა. მაგიტომ აი მაგ შანსი ჩვენთვის ზღვაზე არავის არ მოუწევს. მაგიტომ იძულებული გახდა ყველა რომ ყველა ეს ნაბიჯი გადაერგათ, რომელიც ის უკანასკნელ შანსს გაძლევს. ჩვენ დაგვარქვეს ვოლფინისტები, დაგვსიგუა გახადეს ნარკომანი და ესე ყოფდა ნახეთ რომ ჩვენ წინაგრებას არ უწევთ 5 თა დაიწყეს პრეზიდენტ 4 კი არა 3 რატარ ამბობ ყოველი ოჯახი რა აწიოდეს რომ მედიცინი მე ვშევქორო და თბილისში ბავშვი და რომ ვიქორო თბილისელი მაგას გამოჩი მაგრამ მოვიდნენ ძმაო კამადი წამართეს ნოსემი წამართეს ამა დამიჯინეს ყველაფერი ამათები თბილისში ბანდიტები რატო გამოგიგზავნით ბანდიტები იოსელიანის ბანდიტები თუ არა კიდევანი ჯარი კი ბატონო ჯარია ფორმიტით ბანდიტები რო აშავებენ რო გაწამეს რატო არ ამბობ ამას სიტყვილი არ არის ეხლა რა არის ჩვენ ახლა ვიმყოფებით ზუგდიდში ქალაქის ცენტრში შტაბში სადაც დაბანაკებული არიან აქეთ ოფიასზე თქვა ქართველები ჩამოვედით და გვინდოდა თუნდაც იმიტომ რომ სამხედროები არ ყოფილიყავით მეორე მხრიდანაც მიგვეღო ინფორმაცია და მოგვესმინა ჩვენი თვალით გვენახა რა ხდებოდა აქ ზუგდიდში ჩემს გვერდით ის როგორც აქაურებმა მითხრეს მინდა ამას ძევალი ან სამხედრო წყვეტა ვარქვა გოგონა რომელიც იქით ამ მხრიდან არის და ამ წუთში იმყოფება აქ ქალაქის ცენტრში მე მინდა ეხლა ეს რამდენიმე შეკითხვა მოგცეთ ჯერ მითხარით ახალი გვარი და როგორ მოხდი საერთოდ ზუგდიდში და ამ შენობაში ხალხმა აქ მოვხდეს სულ შემთხვევით რომ მოგეხსენებათ ჩვენ თვითმფრინობა არის და საიდან ახლა ზესტაფონიდან ამბობდა ამ ხანასთან ვიყავი იქიდან მოვდიოდი მანქანა გაჩერდა გადმოვიდა ორი ავტომატიანები და თხოვს სისტემის და არ მანქანაში წინააღმდეგობა გავწიენი ცოტა ხმამობ მე წინააღმდეგობა გავწიენი მეთქი ვერ დავიწყები ბავშვი ბავშვიდან პასტომსაყვანზე ვერ წამოვან მეთქი ვერ არამცავი ამათი მიგმა ავტომატის ლურა მომოდეს და მითხრეს ჩვენთვის სულ ეს გიმნაგრელი მოგვიყვარს იმ ქართველი სულ ამ სიტყვებით მე რა თქმა უნდა შემეშინდა შეხო ამოდი ექცნა ჩვენთან მეთქი ვერ წამოვან მაინც ჩამს ეს ახლა ავტომატის ქასკელა რაც ვინ იყვნენ ესენი იყვნენ
ზიადი გოგსაძე და ემირა შველიძე. გვარდიელები. Წამომიყვანეს აქ სუბდიომდეს ესე თვალზე წრმლი არ შემშობდი. ოჯახში არავინ იცოდეს და ყოფილი სადმედიოდი. და იმას ფიქრობდი, რომ მეთქი მაინც წავა მეორე დღეს ფიქრობდი, მეთქი გულს არ გავახერხო და ხვალდილით მაინც წავა. აქ ჩამოვედი სუფრიში ძალიან გვიან. ძილი მომეკიდა და დავიზინე. მეორე დღით ვავდექი აცის ბიჭები დამოსწე და აღასანსაცმელი აღასანსაცმელი. გამწარდილი შიშველი წელი სადღაუნდა დასრულება. დავში ბატალიონში. რომელი ბატალიონი იყო და ხო არ ერთი მეთაური ვიდა? ისა გოგი პოლემენში ესეა. გევრიშვილი. მე მინდა კომენტარი გავაკეთო ეს გოგი მღევრიშვილი ამ წუთში დაპატიმრებულია იმყოფება ქუთაისში შინაგან საქმეთა სამმართველოს წინასწარი დაკავების საკანში დაკავებულია ბრალიედება ყაჩაღობაში ეგ არის გვარდიელი რომელმაც ჩამოაყალიბა ცალკე შეიარაღებული ფორმირება ბრალიედება მას ყაჩაღობაში მიმდინარეობს აღძრულია სიცხლის სამართლის საქმე და ამ წუთში მიმდინარეობს გამოძიება დიდხანს ყოფილა აქ გამწარდა უცნელი აღარ მქონდა არაფერი და მე მოვიდნენ ისევ ის ბიჭები და მეთქი დასაცმელი მომიტანეთ მე აქ მაინც არ გამჩერდები მეთქი მოთხოვდა რენგენმა რა ჩვენ მოპარვათ უგინდოდა დასაცმელს რა თვითონ ზესადოში გავხდით და ამოვიდოდით ისევე ამგენს დააბრალა ხა ვისთვის უნდა დამებრალებია რაც არ დამინახავს ვისთვის უნდა მეთქო რომ შენ მომყარე ხოლმე გავჩერდი რა უნდა მე მითხრეს რომ საჭმელი გამოკეთებია ბიჭების პიკეტზე ის მომგასულები და გავაკეთე საჭმელი და ავიღეთ რა ბიჭებთან და არ გავსურვათ შენობიდან შორს ავარიაში მომყავით და შეწოვაში მქონდა ორი კვირა აფრიჩებში სუბტიჩი თვითონ ერთი კვირა ქუთაისიდან გამომწერეს და მაშინ მოვიდნენ ეს ბიჭები ვინც შტაბში იყვნენ ბიჭები მკითხეს როგორ ახარ იქით მეთქი გამოწერები როგორ და ისევ წამომიყვანეს აქ ისევ წამომიყვანეს აქ და ზუსტად იმ დღეს გვიან ავედით ჯვარზე სასტუმროში იმ ღამეს კი გავჩერდი მეორე დილით 9 საათი იქნებოდა ასე 9 საათი იქნებოდა მე სიცხე მქონდა და არავის არ მოგინდა სროლის თქმა გავიგონე ვიფიქრე მეთქე ვეღაცა ისვის მეცნობი ამ დროს ბიჭები შემოსვდნენ აი ქუთაისის ბატალიონი და თხოვეთ ბიჭებს რომ დაღარეთი იარაღია თქვენ მარადიორობთ აქანა ასეთი ძალება ამოსული რომ თქვენ დაგაკავოთ ყველანი დააკავეთ ოთახში რომ შემოვიდა კითხეთ ვინ ახალი შენ ერთანი ხარ თუ რა ხარ მეთქი კი ერთანი ვარ რა უნდა მეთქვა ერთმა ბიჭმა თქვა რომ საიდან ხარ იკითხა მეთქი ზედაპირიდან როგორ გავამხილო თუ ხარი დავიჭირეთ ისიც ზედაპირიდან ჩვენი მხრიდან ხარო თან ავანდი ყოფი ხარო და აგი იყოს დამტოვეთ ის და მეორე იმ დღეს ზუსტად ტებულის ბატალიონი ამოვიდა ბიჭები რო დაეჭირეს და ტებულის ბატალიონმა წამოიყვანა შტაბში აგერწულ ბიჭი აქანა არ გასულა ორი დღეც არ ყოფილა რა აქანა რაც ვიყავ ორი დღის მერე უკვე წასვლა მინდოდა სახლში დეტანზე აღარ მეცვა აღარაფერი აღარ მქონდა უკვე ყველაფერი ნეგატივი ვიფიქრე რომ საძუნდა წავსულიყავი და აი ქუთაისის ბატალიონის ექთანი ნინო ჩხეიძე შემთხვევით გავიცანი იქ და კითხე მეთქი ქუთაისში როდის მიდიხარ ჩვენ 4 დღეში მივდივართ და ასე სასტუმროში ვარ დაგანაკებული მეც ავდექი და იქ
ტყემურის ბატალიონიდან წავედი სასტუმროში გავაგენი ერთი ღამე მეორე ღამე და მესამე ღამე იყო ზუსტად რომ ეს ბიჭები მოვიდნენ და ის აიყვანეს ყველანი ამბობენ ხაზნა რა მინდა გითხო იცი აი ახლა ხარ უკვე რამდენი ხანია 10 დღე როგორ გეპრობი ისე მეპრობიან თითქმის წასულთან მინდა როდის აპირებ თუ არა საერთოდ ეხლა ტელეფონში დადაბ შეჯიბრით ჩემთვის არ ვთქვათ რომ თავისუფალ ხარ წადი მაგრამ რომ მითხრას მე იმ ხელას წარმოგიდგენა მაგამ ბიჭებზე ნამდვილად მიტოვება არ მინდა რა გარჩენას აპირებ საკუთარი სურვილით თუ საბრალ ძევლად ფრიდა თქვენ არა დედას გებიცებია სხვებზე მე ძევლად დაგახანი უკვე აღავთვლი თავს იმიტომ მე სულ გარეთ ვარ რასაც აგენიჭამე იმას ჭამე ხო შემოვედი თქვი ძალიან აგრესიული ნათქვამი გამომივიდა იმიტომ რომ როცა შემოვედი შტაბის დაგინახე რომ გარეთ იყავდა მე ცოტა გამიკვირდა რომ მითხრეს რომ ეს ძევალი ეს უბრალოდ დაგელაპარაკე სვაპირებ რა ვიცი ეს იმას არ ნიშნავს რომ მე შეცდომა როგორ არ ამოვხდის თქვენ თვითონ რა თავს ძევლად თუ სამხედრო წვეთს თქვენ თვითონ აცეთათ არ თავს მე მიმაჩნია სამხედრო წვე არისო და მიტომ გეკითხები ნუ მიმაჩნია მე რომ ამგენის ახლოველი ვარ და ჩემთვის ამგენს ცუდი არასოდეს არაფერი არ უკადრება ძალიან კარგი თუ მაგი მასია კი ბატონო სხვებზე სხვა მძევლებს რა სიტყვით არიან თუ არა სხვა დანარჩენი მძევლები და იცი თუ არა ბედი მათი და როგორ ეპყრობიან რა პირობებში არის სუყალას როგორც მე ისე ეპყრობდნენ სუყალას არ არსებობს არც ისეთი არ წასულა აქედან გულნაწყენი იმიტომ რომ ჩვენი კამერაში ჩათმისთანავე ამგენი ესენი აჭამდნენ ჩვენ რო გვაჭმევდნენ და კიდე სასტუმროდან რო გამოყვავდით აი შვილი მყავს და შვილს გეფიცები 5-6 კაცი გვეფარებოდა რომ ჩვენ არ ვეცემეთ ჩვენზე მეტი ამგენს მოხდათ ხა ერთი კითხვა მინდა მოხდე რა კი იყავით რომელი მხრიდან დაიწყო პირველად სროლა წინა მხრიდან წინა მხარე რას ნიშნავს ნუ სასტუმროს წინა მხრიდან სასტუმროს ალყარო შემოარტყეს იმათი მხრიდან დაიწყო სროლა თუ სასტუმროში ვინც იყო იმათი არა ამგენის მხრიდან თხოვნით ჰაერში იწროდნენ და თხოვდნენ რომ რომელი მხრიდან აი ეს ზუგდიდლები თხოვდნენ რომ თხოვთ დაღარეთ იერარქია და გამოდით მოვილაპარიკოთ არცაც არ დაგხვდეთ არცაც ხერხს არ დაგაკარეთ მოვილაპარიკოთ თუ თქვენ გზაზე წახვართ და ჩვენც დავისვენოთ აი ეს სიტყვები იყო ზუსტად ამის ზუგდიდელი ბიჭების ამის მერე მაგენ ამ ზუგდიდებმა ერთი ხანი იცადეს კაცშვილი არ გავიდა არც მოსალაპარაკებლად არც იმის საქმელად რომ არისროლოთ და გამოვართ ამის შემდეგ ისევ გაგზელდა სროლა და ჩვენიდანაც ისროლეს მერე ბიჭებმა ისროლეს და მერე ცეცხლი გაჩნდა სასტუმროში ხაბუნაგას ახან ახსენე რომ შვილი ყავს და დავიცათ არის და აი როგორ ფიქრობ აქ რატომ არის შენ დარჩენა საჭირო მე ვფიქრობ რომ დედა შვილთან უნდა იყოს და შვილისთვის უფრო საჭირო ვიდრე აქ თუ გინ რამე კარგი მეგობრები უნდა შეგეძინოს ვიტყვით ორი თვიდან ჩემი დედა ზის საერთოდ ბავშვი მე მის კოჩი არ ყოფილა ორი თვიდან იმიტომ რომ საუნთოფო ალბათ ყოფი ხარ დიაბეტი მაქვს და საუნთოფო და ხათუნა თუ ავათახარ მაშინ მით უმეტეს ეხლა აღარა ვარ ძალიან ჯამთელი ვარ გაკოფნა დავაგაჯამთელა ამის არა როგორ გეგაზრება ყოფნა კი არა თითქმის 6 თვეა არ შეუწუხებია რა მაგრამ მაგათი მაგრამ შენი შვილი ხო გენატრება არ შეიძლება რომ არ გენატრება გაჩვენებდი რომ შვილი უნდა გამოგეყვა ამ დროს აგიყვანეს როგორ აი ძევალი ხარ თუ რაცა ხარ რაც გინი დავარქვა დედას მონატრებული შვილი ხარ ამჯერად ხო ნუ სიმართლე და შეჩვეული ვარ ამას უკვე შეჩვეული ხარ იმას რომ შენ საკუთარ შვილთან არ ცხობ ხო არა მაგას კი არა შეჩვეული ორი თვე სამი თვე ვიცექი ხოლმე საავადმყოფოში და ეხლა
თბილისში ვიცი შვილისგან მოჟარებით ყოფნა შენთვის ნუ შეჩეული ტრამვა მე როგორ ტრამვა ასაკი შეჩეული ვარ ასაკი ხო მაგრამ აი ხო არ თქვი რომ თუ კი შენ შესაძლებლობა გაქვს თუ კი ეს მართალს ამბობ რომ ესენი ძალით აქ არ გაკავებენ და ისა უფრო ხوارჯობია და სურვილი უარ უნდა გქონდეს წესი და კანონი რომ ზესტაფონში წახვიდე და ისევ შენ შვილი გაზარდ. აი ჩვენ ზესტაფონში ქუთაისისკენ წავიდა შენ თუ ძელვალი არ ხარ, არ სამხედრო თქვი არ ხარ და თუ სურვილი გაქვს, თუ მე სურვილი და აგენით მიდიარ თბილისში. აგენი რო წავლიენ თბილისში მე წავყავე ამგენ. ესე იგი არიჩქა. ხო, მაგრამ თბილისი სხვა მართულებითაა და ზესტაფონი კიდე ზესტაფონი მართულებში. არა, ზესტაფონის მერი არის თბილისიდან. ასაგები არა, ჯერ ქუთაისია, მე ქუთაისიდან და მერია ზესტაფონი და მერე თბილისი, ხო? ავით წამოსვლა ნახდათანი. ასაგები. დედათ მიჩვეული ვარ ამგენზე რომ არ ვიცი, ალბათ ამგენის პატივისცემას მე ვერასდროს ვეღარ. ხო, ეხლა ისე დახატეთ თქვენ ლამიჩვენი. ლამიჩვენი დავჭერდა. ყველა დაგორდა. და ეს ისე კითხვას მინდა დაუბრუნდეს, სხვა დანარჩენი მძევლების ბედი ეხლა ჩვენთვის ცნობილია თუ ცნობილი არ არის და უბრალოდ ეს ზერელებს პრობლემები რომ კარგად არიან და კარგად ეპრობიან. კარგად ეპრობიან, კარგს ჭამენ, კარგს ხომენ და ეხლა ნუ მე ნახდათ არ წავსწრობ მაგენით სამახაოდ და არც მიფიქრია რომ წავიდე, იმიტომ მე მაგენით არც სად არის შენი აზრით ეხლა ეს ყველაფერი? აქ ციხეზე. ციხეზე აქ და არც მიფიქრია, იმიტომ რომ მე მაგენით არც ექიმი ვიყავი, არც ექცანი, ისე უბრალოდ ღამეებს ვახდენები და მეთი არ მივატოვებ და მეც ინგები. შენ თავს ზოგიერთი მარგებელია შეიძლება აღნიშნულებას გადათავა სიგარ მოიწერ გადაიო ჯერხასო მეგობრებო ჩვენ ახლა ვიმყოფებით მოიცა და ალბათ დაგურვებულობ თქვა აკონდატონეს ჯერხასო მეგობრებო ჩვენ ახლა ვიმყოფებით ზუგდიდის სადამოუკიდებლო იზოლატორში 12 ნომერ კამერაში და 11 ნომერ კამერაში სადაც დროებით დაპატიმრებული არიან გვარდიის წევრები, ხო? ქუთაისის ბატალიონის წევრები. არის სხვადასხვა ხმები ზუგდიდში ქუთაისის ბატალიონის მოქმედების შესახებ ურთიერთგამორიცხავი ხმები, რა თქმა უნდა. და ალბათ უკეთესი იქნება და ჯობია გავესაუბროთ თვითონ უკვე დღეს პატიმრებს, გავიგოთ თუ რა უჭირთ, თუ რა ულხით, ალბათ მოსალხენი არაფერი არ არის აქ. და როგორ ეპრობიან დღეს მათ აქ. ალბათ უბრიანი იქნება, რადგანაც ჩვენი გადაცემა მიდის ქუთაისის არხით, უპირველეს ყოვლისა გავესაუბროთ ქუთაისელებს. და მეგონი შვილიც არის, ხო? არა ქუთაისელებს. ყველა ქუთაისელი, ხო? ძალიან კარგი ქუთაისელი. ძალიან კარგი.